დავრუნდით. საუბარს დისტანციურ სწავლებაზე ვაგრძელებთ, როგორც სკოლებში, ასევე უნივერსიტეტებიც გადავიდნენ აღნიშნულ რეჟიმზე. უმაღლესი განათლების დისტანციურად მიღების საკუთარ გამოცდილებაზე გვესაუბრება ხატბელ აბუსერიძე, ის ამერიკის შეერთებულ შტატებში, მერილენდის შტატში, სენტ ჯონსის კოლეჯში თავისუფალი მეცნიერების ფაკულტეტზე სწავლობდა. მან დაამთავრა აღნიშნული ფაკულტეტი, ის კი ჩვენი სტუმარია, გარდა შეგიძლია ძველ შემოგვიერთე პირდაპირ ეთერში, გარდა ამისა ის არის ბლოგერი და ფოტოგრაფიც. ბელ მადლობა რომ ხარ დღეს ჩვენი სტუმარი და შევძლებთ ამ თემაზე ასე ვთქვათ. მადლობა მოწვევისთვის და მე და პატრონა მიესწრო თქვენს მაყურებელს და აქვე სოლიდარობა გამოუცხადო აჭარის ტელევიზიის თავისუფალ ჟურნალისტებს. მადლობა. ბელ შეგვიძლია დავიწყოთ განათლებაზე და შენს გამოცდილებაზე საუბარი და როდესაც იხსენებენ ასე ვთქვათ კონკრეტულ პერიოდებს უკვე იყოფა ცხოვრება როგორი იყო COVID-19-ამდე და COVID-19-ის შემდეგ. და პირველი კითხვაც ასეთი იქნება, ბოლო სემესტრს დაემთხვა შენთვის COVID-19-ის გავრცელება მსოფლიოში, რომ გაიხსენო როგორი იყო მანამდე შენი სტუდენტური ცხოვრება და რა შეიცვალა COVID-19-თან ერთად. ჩემი და არა მარტო ჩემი, პრაქტიკულად ამერიკულ საგამათლებლო სისტემაში არის ეგრეთ წოდებული საგაზაფხულო ვარდაგები, spring break-ის სახელწოდებელია, როცა გაზაფხულში ავდო 2-3 კვირა, შეიძლება სტუდენტებს წავიდნენ სახლში, თქვენ და ისონ დავიდნენ ისე სასწავლებელში. აი ამას დაემთხვა ზუსტად ჩემ შემთხვევაში და არა მარტო ჩემ შემთხვევაში ეს COVID-ის 19-ის გავრცელება, შესაბამისად ისე მოხდა, რომ დავწავე დასასვენებლად, ცოტა ხნით დავტოვე კოლეჯიდან, ვეღარ დავბრუნდი კოლეჯში და ამიტომ ჩემი სწავლა შესაბამისად გარდაიქმნა უკვე კომპიუტერთან და ყველა ჩემი ლექცია ტარდებოდა კომპიუტერში ონლაინ და მიწევდა ონლაინ ამას ამ ყველაფერს აკეთება და მანამდე იყო ისე, რომ თან ჩემი კოლეჯის მთელი არსი ის არის, რომ უნდა იყოს პირისპირ საუბარსთან, მთელი ჩემი კოლეჯის არს დაფუძნებულია უშუალოდ დიალექტიკურ პროცესებზე, საუბარზე რა, უნდა ვილაპარაკოთ, უნდა მაქსიმალურად ხედავდეთ ერთმანეთს და ერთმანეთის გვალმაგიდასთან ვხედავთ. ეს შეიცვალა იმით, რომ რეალურად აღარ ვხედავთ გვალმაგიდასთან, დაფანტული ვართ ყველა სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა შტატებში და აი ეს მთელი განათლება გარდაიქმნა, უკვე წავიდა ონლაინ გადაინაცვლა და ამიტომ არც თუ ისე კარგი და ესეთი გამოცდილების თვალსაზრისით არც თუ ისე სასიამოვნო იყო. ყველა აუცილებლად საინტერესო ისე, რომ თვითონ პანდემიამ განათლების მიდგომების გადააზრების საკითხიც დააყენა დღის წესრიგში, ყველა სხვადასხვანაირად ესმოდა, ასევე ის საკითხი, რაც შენ თქვი, რომ ეს უშუალოდ საკლასო ოთახი იქნება თუ საუდიტორო ოთახი იქნება. ეხა გადავიდა ონლაინ სწავლებაზე. აი პირადად შენთვის ეს რას ცვლის და გააჩინა თუ არა რაიმე ტიპის ახალი შესაძლებლობები აი აღნიშნულ ეტაპზე გადასვლა? ვიცი რა, ამას შეიძლება თავის დადებითი და უარყოფით მხარეებიც ჰქონდეს. Ну, ჩემ შემთხვევაში უფრო მეტი უარყოფით მხარე მქონდა, იმიტომ რომ ჩემთვის ღირებული იყო უშუალოდ პირდაპირ კომუნიკაცია და ადამიანთან ურთიერთობა. მაგრამ დადებითი მხარე ის ჰქონდა, რომ შეიძლება ყოველ შემთხვევაში უკვე ხვდები, რომ არსებობს რაღაცები, რაც შეიძლება მაგალითად სახლიდან გააკეთო და არის აუცილებელი სადმე წასვლა. Ну, ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთ დადებითი მხარე ისიც არის, რომ შეიძლება მაგალითად უნივერსიტეტი დაამთავრო უცხოეთში და უცხო ქვეყანაში მაგალითად. და ისე რომ არ მოგვიწიოს მაგალითად იქ წასვლა და ამაში ხარჯების გაღება, იქ ცხოვრება და შესაბამისად ამაში ხარჯების გაღება, იქ ჭამა, იქ ყველაფერი რაც ფინანსური სახელიდან გავსვლა, შეგვიძლია დაამთავრო ამ ამერიკული კოლეჯი ან ევროპული კოლეჯი, ნებისმიერი კოლეჯი. უბრალოდ პრობლემა ის არის, რომ იმ გამოცდილებას ვერ იღებ, რაც რისთვისაც რეალურად ეს კოლეჯები და ეს უნივერსიტეტები შექმნილია. რა დადებითი მხარე არის ის, რომ შეგვიძლია სახლიდან გააკეთოს ყველაფერი, მის ან გაუსვლა და მიიღო განათლება. თუმცა ხარისხიც შემოსაც რომ ცირდება სახლიდან მიღებული, ჩემი აზრით. თუმცა შენ აღნიშნე, მაგალითად შენი კონკრეტული კურსისთვის პირისპირ კომუნიკაცია და ცოდნის გაზიარება უფრო მნიშვნელოვანი იყო, ძალიან ბევრი მიმართულებაა, მაგალითად მედიცინის მიმართულება, როდესაც პრაქტიკულ ცოდნაზეა დაფუძნებული, ასე ვთქვათ. როდესაც საუბრობთ უთანასწორობის და ხელმისაწვდომობის საკითხზე, პირადად შენთვის და შენი კურსელების გამოცდილებაც გვითხრა, რამდენად იყო თანაბრად ყველასთვის ხელმისაწვდომი უკვე დისტანციურ სწავლებაზე გადასვლის მოდელი და რა სირთულეებს შეეჩეხეთ, ასე ვთქვათ, თუ იყო მსგავსი? თან ამბავის არის, რომ ეს კორონავირუსის გავრცელების გავრცელება ისეთი სისწრაფით მოხდა, რომ ანუ
აი ესე ფორს მაჟორულად მოუწია, ყველაც გადასვლა, რა, არავის არ ქონდა გეგმაში, რომ შეიძლება და საგაზაფხულო გაზაფხულის არდეგების მერე და ვეღარ დაბრუნდებოდნენ სტუდენტები, ამიტომ გადასვლა უცე ფორს მაჟორულად გადასვლა იყო საჭირო. ნუ Zoom-ი ან Microsoft Teams-ის საშუალებით კონტაქტობ და კომუნიკაციაში ვიყავით. ანუ რაც მნიშვნელოვანი არის ის, რომ ხელმისაწვდომობის ამბავში ჩემმა კოლეჯმა ალბათ ფანტასტიკურად შეხვდა ამას. მიხვდა იმას, რომ თავისი ისიც ჰქონდა, ჩაორდნებიც ჰქონდა, მაგრამ ფანტასტიკურად და ზღაპრულად შეხვდა, მინდა ვთქვა, ძალიან გვაყოფილი და ძალიან მიხარია. იმიტომ რომ ჩვენი მაქსიმალურად ყველას მოარგეს ეს საუნივერსიტეტო გადასვლა ონლაინ სივრცეში. ანუ მაგალითად მე რომ საქართველოსში ვიყავი, 8 საათიანი სწავლა მქონდა ჩემს კოლეჯში, თუ იქ ლექცია მეწყებოდა მაგალითად საღამოს 8 საათს სემინარი, ჩემთან იყო დილის 4 საათი. ამიტომ მე მიწევდა რომ დილის 4 საათზე უნდა მომდგარიყავი. თუმცა იყო კლასები, რომლებიც საათები გადმოწიეს, რომ ანუ ლექტორებმა ცალ-ცალკე ჩვენ დაგვირეკეს და ერთ-ერთი გველაპარაკებოდნენ ამის შემოთავაზებაზე. ამიტომ ჩემი კოლეჯის შემთხვევაში, რადგან ცოტა სტუდენტია, მარტივად მოხერხდა ეს და დიდ უნივერსიტეტებში ასეთ რაღაცები არ ხდება, იმიტომ რომ ბევრი სტუდენტია. უფრო მეტი პრობლემაც შეიძლება იყოს. კი, ანუ რეალურად საზოგადო სწავლებაზე რომ საკვაქვს საუბარი, შეიძლება ეს ასაკო სისტემებთან დაკავშირებით შეიქმნას ეგ მოგდ გამოწვევის. კიდევ ერთ საკითხს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს როდესაც შენი დაბრუნების პერიოდი საქართველოსში 14 დღიანი каранტინის პროცესი და მარტო შენ არა, ბევრი სტუდენტი რომელიც დაბრუნდა, ძალიან ბევრი ისე თქვათ რთულ ვითარებაში მოუწია ყოფა. აი შენ რომ რამდენიმე სიტყვა მოგვიყვე, გაიხსენო ეს პერიოდი, როგორ ჩაიერა შენთვის, იყო თუ არა სტრესული, აი სახელმწიფო რამდენად იზრუნა იმისთვის, რომ ნააკლებოდ ეს მგზავრობა, თუნდაც ის იმედგაცრობა, რასაც გულისხმობს, რომ იმ რეჟიმში ვერ დაამთავრე უნივერსიტეტი, როგორც გინდოდა, რამდენად იყო შესაბამისი პირობები შენთვის, როგორი იყო ეს 14 დღე? ჩემი აზრით, მე რაც каранტინში გავიარე, პრინციპში არა მარტო მხოლოდ ჩემი, ამიტომ რაღაც ასეთი ზოგადი ყველა ალბათ ყველა სტუდენტის, დაბრუნებული სტუდენტის, ჩემი გორევი ინსტაგრამიდან, ამ საერთო გამოცდილება გვაქვს каранტინის, ანუ მე რეალურად ჩემი უნივერსიტეტი каранტინში დაამთავრე, ან ბოლო 2-3 ლექცია იყო გარეთ, რომ სახლიდან რომ ჩავერთეთ, რომ დანარჩენი ყველაფერი პრინციპში каранტინში მოხდა. პირობები, ნუ კარგი იყო, იმდენად, ნუ Wi-Fi ყოველას მთავარი ინტერნეტი მქონდა. და შემოსეთ ჩართვაც ხდებოდა, ან ვერ ხდებოდი каранტინიდან. აღონდ ეს არ არის რაღაც ესეთი გენერალური განზოგადებული მდგომარეობა, იმიტომ რომ იყო შემთხვევები, ვიცი შემთხვევები, რასაც არც თუ ისე სახარბიელო каранტინის გამოცდილება ჰქონდათ ჩემს მეგობრებს თუნდაც, ან სხვა სტუდენტებს, ამიტომ მე შეიძლება ითქვას გამიმართლა და ყველაფერმა ისე კარგად ჩაიარა, ანუ არც ერთი ლექცია მაგალითად არ გამიცდენია და მარც შეფერხება მქონია ცუდი ინტერნეტსა რაღაცა ის მსგავსი ტექნიკური ხარვეზების გამო. ამიტომ ჩემი შემთხვევა კარგი იყო, მაგრამ სხვებსაც კარგი ქონდა, ამიტომ ასე ვერ ვფიქრობ. ტყვალ სოფლიოს არაერთ ქვეყანაში მსჯელობენ იმის შესახებ, ხო არ გადავიდეს კონკრეტული უნივერსიტეტები დისტანციურ სწავლებაზე, ასე ვთქვათ, კონკრეტულად შენი უნივერსიტეტის მაგალითი რო გითხრა, მიდის მსჯელობა ამ თემის შესახებ, რას ელოდებიან ასე ვთქვათ მომავალი სტუდენტები? ჩემი უნივერსიტეტისთვის, ჩემი კოლეჯისთვის პრობლემა არის ის, რომ აქამდე უკვე თქვი და კიდევ ერთხელ უნდა გამიმეორო, ანუ მთელი კოლეჯის განათლება სისტემა დაფუძნებული არის უშუალოდ პირისპირ საუბარზე. ანუ ონლაინ ამის სწავლა პრინციპში აზრს კარგავს, იმიტომ რომ აი უშუალოდ აქ უნდა ვიცხდეთ, იმიტომ რომ ანუ ერთმანეთის მოსმენაც უკეთესად ხდება აქ ვიდრე ონლაინში, იმიტომ რომ ხმები, ანუ არის ბევრი ხარვეზე, მოგეთ არ არის მზად რა ამისთვის, ამის გამინდა. და ჩემ კოლეჯში რაც შეეხება ლექტორს ველაპარაკე, უბრალოდ რაღაც საუბრები ქონდა ამას წინათ და მითხრა, რომ ამ მსჯელობენ, ჯერ კიდევ არ აქვს პასუხი ამაზე, მსჯელობენ, იმიტომ რომ ჩემი კოლეჯი რომ გადავიდეს დისტანციურ სწავლებაზე, ნიშნავს, რომ სტუდენტი პრინციპში არ მივა, აიღებს ეგრეთ წოდებულ KPR-ს, ანუ ერთ წელს არის სწავლა, დაელოდება, როცა გამო ჩავარდება წელი. ჩავარდება წელი, იმიტომ რომ ნუ არ მივა, იმიტომ რომ რატომ და მიხვიდე ტყუილად კოლეჯში და გადაიხადო თქო 30,000, 40,000 დოლარი, როდესაც და ანუ სახლიდან უნდა გააკეთოს ყველაფერი, მთელი გამოცდილება უნივერსიტეტის იკარგება. შესაბამისად, რატომ უნდა დაკარგო ხომ რაღაცა სხვა გააკეთე და აგროვე თქვა ფული ესეთ წერდა მე რა მე. ეს ამბობს არ. და ბოლოს შეკითხვა, აი ძალიან მოკლედ გვაინტერესებს ასევე ისაკითხი, მოკლედ თავისუფალ მეცნიერებათა ფაკულტეტი დაასრულე და ეს ესე ტრადიციული კითხვა, რა იქ მიღებულ განათლების, იქ მიღებულ განათლების რეალიზებას, თუნდაც ჩვენი ქვეყნის პირობებში, რა სახით, რა ფორმით. ვფიქრობ ჩვენ უკვე დაგანოს როგორც ფოტოგრაფი, ბევრი ფოტოც ვიცით შენი ასევე
ბლოგი საინტერესო რა მიმართულებით გეგმავთ განვითარებას, გაქვს თუ არა იმე პროექტები, ეს რო გააცნო ჩვენს მაყურებელს. პროექტები რამოდენიმე მაქვს თავში ჯერჯერობით და ამ იმედი ამზადებს განახორციელებ და ალბათ ჩემ აქ უნდა ანუ თავისუფალ მეცნიერებს თელი ამბავს ის რომ იგებ ყველაზე მეტად რისკეთებაც გინდა რა, იმიტომ რომ სწავლობ ყველაფერს ფილოსოფიიდან, მათემატიკიდან, მეცნიერებიდან და შემდეგ ჩემთვის ყველა საყვარელი ორი საქმიანობაა ჯერჯერობით, ეს არის წერა და ფოტოგრაფია, სამაც მინდა ამ ორი საქმიანობის გაერთიანება და რაღაც ფოტოჟურნალისტიკურ ამბავში, მაგალითად National Geographic-თან თანამშრომლობა და შემდეგ ეს არის ჩემი ახლანდელი ინტერესი. თუმცა მე და მე ალბათ YouTube-საც ვილაპარაკეთ მე და შენ YouTube-ს არხსაც მინდა რომ გავაკეთო, სადაც ფილოსოფიაზე, ლიტერატურაზე და ხელოვნებაზე მექნება რაღაცა პატარა ვიდეოები. მადლობა, ყველ წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, თქვენ საქმეში და ყველ აბუსერიძე ფოტოგრაფი, ბლოგერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, საუბრობთ დისტანციურ სწავლაზე.